გამარჯობა. დღეს პარასკევია, 9 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეკვატივი უკვე ეთერშია. მე კი მისი წამყვანი ქეთი უკლებავა. დღეს ძალიან საინტერესო სიუჟეტები მოგიმზადეთ და უკვე ძალიან გვეხარია ყოველს, რომ ეკვატივი არამარტო სასკოლო თემებზე, არამედ ზოგადად ძალიან მნიშვნელოვან თემებზე მსჯელობს. და მას იგი კეთემ სიუჟეტებსა და რეპორტაჟებს, ამიტომ მე ბევრს აღარ შეგაწყენით საუბრით თავს და მოდი მიხილა თუ რა მოგიმზადეს დღეს ჩვენმა ჟურნალისტებმა. მარიამის და ელენეს რუბრიკა ჯენზი დღეს შეეხება ისეთ ძალიან აქტუალურ მნიშვნელოვან თემასა და პრობლემას, როგორც არის მასწავლებლებისა და მოსწავლეების ურთიერთობა. მოგესალმებით, მე ელენე შუბიძე ჯენზის წამყვანი ვარ. ჯენზი გიბრუნდებათ ახალი მესამე გადაცემის ძალიან საინტერესო თემად, რომელსაც ჩემი თანაწამყვანი მარიამ ვარდიაშვილი გაგაცნობთ. გამარჯობა, მე მარიამი ვარ, რუბრიკა ჯენზის წამყვანი. დღევანდელი გადაცემის თემა იქნება მასწავლებლებსა და მოსწავლეებს შორის ურთიერთობა. მოსწავლეებისა და მასწავლებლების ურთიერთობა ძალიან აქტუალური საკითხია დღესდღეობით და მოსწავლეებს ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით როგორც მოსწავლეების ჩართულობასა, ისევე მოსწავლეების პასიურობასთან დაკავშირებით. მე მოვიწია გამოკითხვა, რომელიც ჩატარებული იყო საქართველოში და რომლის მიხედვითაც მოსწავლეების მხოლოდ 40%-ია გაკვეთილის პროცესში ჩართული, ხოლო დანარჩენი 60%-ი არიზიარებს გაკვეთილის თემას და არერთობა სხვადასხვა აქტივობებში. ასევე ამ გამოკითხვაში საუბარი იყო მოსწავლეების დისციპლინასთან დაკავშირებით. და ამ გამოკითხვის მიხედვით გამოკითხულთა 27% რეალურად აღიარებს, რომ არიცავს სხვადასხვა დისციპლინის წესებს. იმისთვის, რომ თქვენთვის გვენახებინა, როგორი სიტუაცია ჩვენ სკოლაში და რა ხდება მასწავლებლებსა და მოსწავლეებს შორის, მოვიწვიეთ მასწავლებელი ნინა ნანობაშვილი, რომელიც გასცემს ჩვენს რამდენიმე შეკითხვას პასუხს. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის და მიხარია, რომ პანდემიის პირობებში ახერხებთ საინტერესო გადაცემების მომზადებას. რას ნიშნავს თქვენი პროფესია, მასწავლებლობა თქვენთვის? მასწავლებლობა პირველ რიგში უდიდესი პასუხისმგებლობაა. ჩემმა პროფესიამ მომავალი თაობის აღზრდის ბედნიერება მომანიჭა. მასწავლებელი ვერ ვიქნები თუ მუდმივად არ ვიზრუნე განვითარებაზე. ჩემს პროფესიაში სწორედ ის მომწონს, რომ მოდუნების საშუალებას არ მაძლევს და მართლა მივისწრაფით სრულყოფისკენ მასწავლებლები. მაინტერესებს, რთულია თუ არა თქვენთვის, როგორც ზრდასრულისთვის, ბავშვებთან ურთიერთობა? ფიქრობ, უფროსებზე მეტად ბავშვებთან ურთიერთობა მიადრულდება. შემძლია მათი გაგება, ბევრი საქციელი მართლა არ მიყვირს. გაკვეთილზე მიმართულებას ვაძლევ და ისინი თამამად გამოთქვამენ თავიანთ შეხედულებებს. ენერგიით მავსებენ, როდესაც საინტერესო წარმართავენ დისკუსიას, უფროსებსაც კი არ გამოსდით ხშირ შემთხვევაში ესეთი საინტერესო დისკუსიები. როგორ ახერხებთ მოსწავლეებთან ჯანსაღი კომუნიკაციის დამყარებას? როგორ ახერხებ ბავშვებთან ჯანსაღი ურთიერთობის დამყარებას? ფიქრობ, ალბათ ჩემი უშუალობით გრძნობენ მასწავლებლის კეთილგანწყობას და არ ერიდებათ საკუთარი მოსაზრების დაფიქსირებას. კარგია თუ ცუდი, ცალკე მსჯელობის თემაა. რას ერთულებს აწყდებით მოზარდებთან ურთიერთობის დროს? ყველა ბავშვი ინდივიდუალურია და წესით მასწავლებელმა უნდა გაითვალისწინოს მათი თვისებები, ინტერესები. ორი შვილი მყავს და მათთან ურთიერთობებისას თავს იჩენს მთელი რიგი პრობლემები და გასაკვირი არაა კლასში შემოქმნას გარკვეულ სახის სირთულეები. ვცდილობ თითოეული მოსწავლის დახმარებას გაკვეთილი გაგებაში და გააზრებაში ვახმარები თავსაც ხადია და თუ ამას ვახწევ ბედნიერი ვარ, გრძნობ რომ ამ სიამოვნებისთვის ღირს ცხოვრება ჩემი პროფესია. ხდებით თუ არა უშუალოდ გაკვეთილის პროცესში სხვადასხვა კონფლიქტის ნიშნებს? ჩვენ სკოლაში უფრო მოტივირებული ბავშვები არიან და საგაკვეთილო პროცესში მსგავსი რამ იშვიათად ხდება. მასწავლებლის ავტორიტეტულობა და არა ავტორიტარული მართლობა განაპირობებს ჯანსაღ გარემოში გაკვეთილის ჩატარებას. და ბოლოს, გვაინტერესებს, როგორია თქვენთვის საუკეთესო მოსწავლე? საუკეთესო მოსწავლე იდეალზე ვილაპარაკებ, რომლის მიღწევაც საკმაოდ რთულია, მაგრამ შევეცდები გავცე თქვენს კითხვას.
პასუხი. დაგიბრუნოთ, ან ჩემთვის საუკეთესო მოსწავლეა, რომელიც მენდობა, შეიძლება რომ ისი გულშემატკივარი ვარ და მსურს დავეხმარო ცოდნის შეძენაში. მეც გააზრებული მაქვს ამ ჯობის მოპოვება, რომ ჩემზეა დამოკიდებული. და საუკეთესო მოსწავლეთ ვინ ჩაითვლება ხარ, რომელსაც უყვარს კითხვა და ფიქრი ალბათ. შეუძლია ჩაწვდეს მწერლის ემოციურ მიზანდასახულობას და თამამად არგუმენტირებულად დააფიქსიროს საკუთარი მოსაზრება, რომელსაც აქვს თანაგრძნობის უნარი განვითარებული და სკოლაში შეძენილი ცოდნა შეუძლია დაუკავშიროს ცხოვრებას, რომელიც შეძლებს გაიაზროს საკუთარი როლი ქვეყნის შემდგომი განვითარების საქმეში, ან სკოლას რომ დაამთავრებს და ეყვარება სამშობლო, იქნება კანონმორჩილი მოქალაქე და არ დაავიწყდება მასწავლებელი. მადლობა ყურადღებისთვის. ახლა კი მინდა წარგიდგინოთ ვეკუას მერვე კლასის მოსწავლე მარიამ თალაკვაძე, რომელიც ჩვენს მიერ დასმულ რამდენიმე კითხვას გასცემს პასუხს. გამარჯობა, მე ვარ მეორე კლასის მოსწავლე მარიამ თალაკვაძე. ვინ არის შენთვის მასწავლებელი? მასწავლებელი მრავალცნებას მოიცავს. ის ადამიანია, რომელიც გვასწავლის ცხოვრებას, გვეხმარება აზრის ჩამოყალიბებაში. ისინი ჩემთვის მისაბაძი მაგალითები არიან. სასიამოვნოა თუ არა შენთვის მასწავლებთან ურთიერთობა? რა თქმა უნდა, მასწავლებთან თანამშრომლობა ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის. თითოეული განსხვავებული და ჩამოყალიბებული აზრის მოსმენა ამა თუ იმ საკითხზე, მათი შეხედულებები და ასე შემდეგ. რამდენად ემთხვევა შენი და შენი მასწავლებლის აზრები სხვადასხვა საკითხებში? ერთ ემთხვევა ხოლმე, თუმცა რა თქმა უნდა ყოველთვის არა, ეგრომ ისაა შეუძლებელია. არსებობს ორი ადამიანი, რომელსაც ყველა საკითხზე ერთნაირი მოსაზრებები აქვს. ახლა კი კონკრეტულად შენს მასწავლებელ ნინო ნანობაშვილზე მესაუბრე. როგორია მისი გაკვეთილები? ნინო მასწავლის გაკვეთილები საკმაოდ საინტერესოა და სასიამოვნოა. განვიხილავთ ხოლმე, ვშჯელობთ, ერთმანეთს აზრებს უზიარებთ, ვუცვლით, რაც მნიშვნელოვნად გვანვითარებს. როგორია შენთვის საუკეთესო მასწავლებელი? ალბათ საუკეთესო მასწავლებლის დამოკიდებულება მოსწავლეთადმი მოიცავს თანამშრომლობას, კეთილგანწყობას, ურთიერთობას, მოსწავლეთა ინდივიდუალიზმის გათვალისწინებას. თუმცა მთავარი მაინც მასწავლებლის ხმას როა ამ საკითხში, მისი ამცნობის გაზიარება ჩვენთვის, მოსწავლე მოსწავლეებისთვის. მადლობა შეხედეთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე. დღეს ანა ცირკვაძე სოციალურ რუბრიკაში წარმოგიდგენთ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს თემას, რომელსაც COVID ვაქცინაცია ქვია. გამარჯობათ, მე ვარ ანა ცირკვაძე, ახალი რუბრიკის ახალი ჟურნალისტი. მე მინდა ჩემი წვლილი შევიტანო ვაქცინაციის პროპაგანდაში და როგორც კი ამ საშუალებამ მოცემა, მე ამიცრები. 2019 წელს ჩინეთში პირველად დაფიქსირდა COVID შემთხვევა. 2020 წლის 26 თებერვალს კი საქართველოში დაფიქსირდა პირველი შემთხვევა. თუ როგორ შეცვალ COVID-მა ჩვენი ცხოვრების წესი, ამაზე უკეთ გვესაუბრება დაავადება კონტროლის და საზოგადოებრივი დამთავრების ეროვნული ცენტრის არაეგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის COVID-19 საწინააღმდეგო კომუნიკაციის ტრენერი და ჯგუფის წევრი. გვესაუბრებთ კორონაზე, თუ როგორ შეცვალ კორონა ცხოვრების სტილი. ზოგადად სანამ კორონაზე ვისაუბრებთ, კარგი იქნება თუ ვიტყვით რა არის ეპიდემია. ეს არის ზოგადად რომელიმე მწვავე ინფექციური დაავადების გავრცელება და ის პანდემიად ცხადდება მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც ეს ინფექცია რამდენიმე კონტინენტზე ვრცელდება ან რეგიონების უმრავლეს ქვეყნებს მოიცავს. აი ასე მოხდა COVID-19 შემთხვევაშიც. და სწორედ ამიტომ არის COVID-19 განცხადებული ეპიდემია, პანდემია რეალურად. რა შეეხება COVID-19-ის პანდემიას, ეს პანდემია არის ჩვენ საუკუნის უდიდესი გამოწვევა სინამდვილეში, იმიტომ რომ ამან ნამდვილად შეცვალა მსოფლიოს წესრიგი, შეცვალა უდიდესი ზეგავლენა მოახდინა ქვეყნების არამხოლოდ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე, არამედ უდიდესი დამაზიანებელი ეფექტი იქონია თვითონ ადამიანის ჯანმრთელობისთვის და მილიონობით ადამიანის გარდაცვალების მიზეზიც კი გახდა. ასე რომ საკმაოდ რთულ სიტუაციაში ვართ დღეს COVID-19 პანდემიის გამო და სამწუხარო ჯერჯერობით არც აპირებს უკან დახევას. ვიცით, რომ ახალ-ახალი შტამები წარმოიქმნება,
სამწუხაროდ არ არის ისეთი ტემპით ვაქცინაციის პროცესით, როგორსაც ვისურვებდით. Да, мы с гамо, мы საქართველოს ყოველს უკვე დაახლოებით 10000-მდე გარდაცვლილი და უამრავი ინფიცირებული და კიდევ უფრო ბევრი დაავადებული ადამიანი. სოფლის მეცნიერებმა და წამყვანო ფარმაცევტულმა კომპანიებმა დაიწყეს გამოსავლის ძიება მედიკამენტების შექმნითა და ვაქცინაციის გამოგონებით. ერთ წელზე მეტი დასჭირდა ვაქცინაციის შექმნას და მასზე ცდების შატარებას, რომელიც საკმაოდ წარმატებულად დასრულდა, მაგრამ არსებობს ისკის გარკვეული სკეპტიკოსები, რომლებიც ამ ფაქტინას უცნობ აფასებენ. სათხემად გამოსავალს, როგორც შეიძლება ამის დასრულება. იცით როგორ არის, ნებისმიერი პანდემიის დასრულება შესაძლებელი არის ერთადერთი საშუალებით და ეს არის ვაქცინაცია. მე ამძინარებდა ჯენერის მიერ შექმნილი იყო პირველი ვაქცინა, ჯერ კიდევ მაშინ და იმ საუკუნეში, როდესაც ვირუსი რა იყო საერთოდ არ იცოდნენ. Да, ახლა, როდესაც 21 საუკუნეში გვაქვს ვაქცინები, გამოცდილი, მაღალეფექტური და ხარისხიანი, ალბათ ადამიანების გადაწყვეტილება ვაქცინაციის სასარგებლოდ მიღებული, ეს არის ერთადერთი სწორი არჩევანი ამ ეტაპზე იმისთვის, რომ დავუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას, შევინარჩუნოთ უამრავი ადამიანის სიცოცხლე და გავაგრძელოთ ჩვენ რეჟიმში. დღეს დღეისობით საქართველოში გვაქვს 4 სახის ვაქცინა: AstraZeneca, Pfizer, Sinovac და Sinopharm. ისობით საქართველოში აცრილია 1,920,000 ადამიანი, ხოლო ორივე დოზი 9,700 ადამიანი, რაც მთელი მოსახლეობის 24%-ს შეადგენს. სამწუხაროდ ეს ძალიან დაბალი ციფრია და ევროპის სტატისტიკაში ბოლო ადგილს ვიჭერთ. მაგრამ ამ ძალიან ცირე სტატისტიკაში ვეგუას სკოლის მასწავლებლებმა და 16 წელს გადაცილებულმა მოსწავლეებმა აიღეს მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა და გაიკეთეს ვაქცინაცია. მარიამ კუჭავა დღეს კიდევ ერთ მასწავლებელს გაგაცნობთ, ამიტომ მოდი მოუსმინოთ 13 კითხვა მასწავლებელს. ჩვენი დღევანდელი სტუმარი მუსიკის მასწავლებელი ნინა მაჭავარიანი იყო, რომელიც ჩვენი სკოლის გარდა ასევე დმანისის რაიონის სკოლის სასწავლის. რა მიდი ყველას მასწავლებელს? ყველაფერი დაიწყო იმით, რომ დედაჩემი იყო პედაგოგი, რუსულის პედაგოგი და ჩვენ სახლში სულ რაღაც ისეთი გარემო იყო მასწავლებელი და მეც გადავწყვიტე, რომ გამხდარიყავი მასწავლებელი. გარდა ამისა, ბავშვების სიყვარულმა მომიყვანა ზუსტად მასწავლებლობამდე და 2015 წელს გადავწყვიტე, რომ დამეწყო ეს საქმიანობა და გავხდი მასწავლებელი. ეს პროფესია თუ არა, რა საერთოდ? ალბათ ისევ მასწავლებელი ვიქნებოდი, მაგრამ სხვა საქმის. Ну, ინგლისურის მასწავლებელი ისედაც არ მუსიკასთან ერთად, მაგრამ ალბათ კიდევ სხვა საქმეს დავირჩიოდი, მაგალითად ისტორიას. ძალიან მყავს ისტორია. Რა არის თქვენი ჰობი? ჩემი ჰობი არის ლიტერატურის კითხვა. ფეხიციარული, ძალიან მყავს ეიდობა ბუნებაში და მუსიკის მოსმენა. და აგრეთვე დაკვრა, აი მაგალითად გიტარაზე, ფანუსზე დაკვრა, ფორტეპიანოზე დაკვრა ძალიან მყავს. სიმღერაც. თქვენი საყვარელი მუსიკოსი? ჩემი საყვარელი მუსიკოსი, მე საერთოდ ძალიან მყავს როკი და ჩემი საყვარელი მუსიკოსები არიან კურტ კობეინი, ნირვანას სოლისტი და ბიჩის ერთ-ერთი წევრი ჯორჯ ჰარისონი. რა ამდენ არის თქვენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი? რა არის ამდენ არის ყველაზე მნიშვნელოვანი? არის ჩემი პროფესია, ძალიან მოყვა ჩემი პროფესია მასწავლებლობა და აი ეს წეგანაც აღნიშნა, ბავშვების სიყვარული არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, მინდა რომ ყველა ბავშვი მომავალში იყოს წარმატებული. რა თვისება მოგწონთ ადამიანში ყველაზე მეტად? ძალიან ვაფასებს სამართლიანობას და მადლიერებას. მე ვფიქრობ, რომ მადლიერების გამოხატვა ყველაზე მნიშვნელოვანია. თქვენ ცხოვრებაში ყველაზე გამორჩეული დღე? გამორჩეული დღე ალბათ მე რომ
ჩემი საქმიანობა დაიწყე, ეს მასწავლებლობა, აი მაგალითად 2015 წელს დაიწყე ჩემი საქმიანობა და როცა გასაუბრებაზე მივედი თავდაპირველად და შემდეგ უკვე დამირეკეს აი ამ გასაუბრებიდან რომ მე აყვანილი ვიყავი და უნდა წავსულიყავი სადაც მასწავლებლად, აი ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ჩემს ცხოვრებაში. რა გაძლევთ იმის мотиваციას, რომ მასშალაშვილი შეასწავლეთ? мотивацияс, ано гманში როვასწავლი იმის мотиваციას. ძალიან მიყვარს ეს პროგრამა, სადაც ვარ დასაქმებული ასწავლე საქართველოსთვის და როცა მივდივარ მე იქ მაშავერის საჯარო სკოლაში, ვფიქრობ, რომ ვასწავლე ჩემი სამშობლოსთვის, საქართველოსთვის. თან აი мотиваციას მაძლევს ის, რომ იქ არ არის შესაძლებლობები, რომ ბავშვებმა მაგალითად ისწავლონ დააკვრა, ან სიმღერა, არც ყავდათ ჩემამდე მუსიკის მასწავლებელი და აი რომ მივიტანო იქამდე ჩემი ცოდნა და შესაძლებლობები, ეს მაძლევს мотиваციას უბრალოდ და იმ მათი სიყვარული იქ როგორც მხდებია და მეხვეწებია გაკვეთილების მერე, აბა დარჩი მას, კიდე დარჩინო, რაღაც ახალი ვასწავლო. გაკვეთილებს მერე მეხვეწებია და დავჭე და გავაგზელოთ მეცადინეობა. რა ქვეყანაში ხართ მოგდავ? ქვეყნები ალბათ ამერიკის ქვეყანა და კიდევ აზიის რომელიმე ქვეყანაში ვიმოგზაურებდი. სურს ძალიან. რომ შეგეძლოთ რა შეცდებით წასვლა? ეს კითხვა ხშირად დაუსვამს, მაგრამ რა ვიცი, მე პირადად არაფერს არ შევცვლიდი. ანუ რომ აი თქვა, რომ აი მაგალითად მასწავლებელი არ იქნებოდა სხვა რამ რომაგებში, არაფერს არ შევცვლიდი. ხენი აზრი ხართ თქვა რა იდეალური მასწავლელი და თუ არ ხართ გაგაკვირდა? ჩემ თავზე ესევე ვისაუბრებ, იდეალური მასწავლებელი ჯერ კიდევ მაგრია იდეალური მასწავლებლობამდე ძალიან ბევრი მიასე ვფიქრობ. რა ვიცი, ბევრი რა მაგრია იდეალურ მასწავლებლობამდე. პირველ რიგში საფეხურები, რომელიც უნდა ავიმაღლო, ხო? ეს კიდევ ბევრი რა. რაზეოთ? მოცნებობ, რომ ვიყო იდეალური მასწავლებელი, იდეალური და წარმატებული. ანუ ჯერ კიდევ ბევრი მაქვს გასავლელი და მინდა საფეხურების ამაღლება ჩემს პროფესიაში, რომ ვიყო წარმატებული მასწავლებელი. და ბოლოს, თქვენი ცხოვრების სლოგანი. წინ წარმატებისკენ. ძალიან დიდი მადლობა და აქვე შეგახსენებთ, რომ დღეს უკვე ჩვენ სკოლაში დაიწყო გამოცანები, რომელზე პასუხებსაც მოუთმენლად ველოდებით. ამიტომ არ დაგავიწყეთ, რომ მოგწეროთ, რას ფიქრობთ, რა არის ამ გამოცანის პასუხი. დღევანდელი გადაცემა სულ ეს იყო. იმედი გვაქვს, რომ მოგეწონათ და მართლაც მნიშვნელოვან და საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ. აქვე არ დაგავიწყეთ, რომ დალაიქოთ ჩვენი გვერდი ვეკუატივი, ასევე გამოიწეროთ YouTube არხი, სადაც იდება როგორც ცალკეული სიუჟეტები, ასევე მთელი გადაცემები და დაელოდეთ შემდეგ გადაცემას მომავალ პარასკევს ისევ 9 საათზე. ნახვამდის.